მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერშია გადაცემა არხის სტუმარი. მე კი მისი წამყვანი მარიამ ჩიქოვანი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ახალგაზრდა ნიჭიერი მსახიობი სალომე ჭოლუხაძე. მოგესალმებით სალომე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხავთ გადაცემაში მოწერებისათვის. დავიწყოთ იმით, ახლა რა საქმიანობთ, ვითხარ დაკავებული, რა სპექტაკლებში იღებთ მონაწილეობას და რა არის ახალი? ახლა დაკავებული ვარ თეატრით უფრო. ტელევიზიაში აღარ ვარ და ნუ ახალი ის არის, რომ ახალი სპექტაკლი დაედგა, რამოდენიმე თვის წინ მქონდა პრემიერა თავისუფალ თეატრში და ჯერჯერობით გაჩერებულები ვართ ახლა სულ სპექტაკლები. მოდით ბარემ ქრონოლოგიურად მივყვეთ ყველაფერს, აი ბავშვობიდან დავიწყოთ მაგალითად, როგორი ბავშვი ვიყავით, რამდენად ცელკი? ცელკი როგორც ვიცი ვიყავი, თურმე ყოფილვარ ცელკი, მაგრამ მე მეგონა რომ არ ვიყავი ცელკი და ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავ, მაგრამ რაღაც ისტორიები რო ვიცი, რაღაცა მოყოლიდან, ნუ ცელკი ვიყავი. ხო, ესე იგი. როგორ მოსწავლეყავით სკოლაში, როგორ სწავლობდით? ცუდად. როგორც უნდა მესწავლა, ისე არ სწავლობდი, რასაც ყველას ძალიან დანოფ ალბათ. და რა, ანუ ჰუმანიტარი უფრო ვიყავით თუ? რა თქმა უნდა, ჰუმანიტარი ვიყავი, მაგრამ მათემატიკა მაინტერესებდა და ამას ნანო ყველაზე ძალიან რო არ გავყევი, არადა ძლიერი ვიყავი მათემატიკაში ჩემი მასწავლებლისგან, რომ ვიცოდი რომ კარგი ხარ, ნიჭი გაქვს მათემატიკაში, რატომღაც არ გავყევი, არადა ეხლაც ძალიან მინდა რომ მათემატიკა კარგად ვიცოდი. ანუ ყველა ბავშვი არის არმეცი რაღაც დოზით და თქვენ არმეცი იყავით და მაგიტომ ძალიან გიშლილა ზოგადად ის არმეცები. არმეცი არ მგონია რომ ვიყავ, არმეცი კი არა, უბრალოდ რაღაცები რაც არ მაინტერესებდა იმის გაკეთება არ მიყვართა. სამწუხაროდ არ მაინტერესებდა ეს სკოლა, არ სკოლა არ მაძლევდა თვითონ იმას, რომ მე დავინტერესებულიყავი. დრით იყავით დაკავებული მაშინ სკოლის გარდა, სწავლის გარდა? სკოლის გარდა მეგობრებით ბავშვები ვერთობოდით სულ თან, დედაჩემის მეგობრებთანაც კი კარგად ვერთობოდი სულ და იმიხარო და ყოფნა. მე ძალიან კომუნიკაბელური და აქტიური იყავით. ხო, ესეთი ვიყავი კი, თან დედაჩემი ძალიან ახალგაზრდა იყო, როცა გამოჩნდა და ესეთი ასაკობრივი ბარიერი ძალიან დიდი არ იყო მის მეგობრებთან და ჩემს შორის და თან ისინი ყველა მსახიობები არიან და სულ აი ვერთობოდი ამათთან ერთად სიმაში. და ან რა აქტივობზე დადიოდით? თუ არაფერზე, სიმღერაზე, ეკვა, ესე დავდი, სიმღერაზე არ დავდიოდი, მუსიკაზე დავდიოდი, ფლეიტაზე დავდიოდი, სამიცეკოს დიდი ხანი მეგონი ფლეიტაზე დავდიოდი. თან ერთი პირობი დავდიოდი, რომ ჩემთვის საყვარელი ფლეიტისტი იყო დათო ოძელაშვილი და დედაჩემი იცნობდა მას და აი ცოტა ისწავლეო რამოდენიმე ხანი, რომ ცოტა მომზადებული იყო და მე მიგიყვან მასთან, როგორც ვიცოდი ეს მოცნებად ჰქონდა და უკვე აი 3 წელი გავიდა, ვსწავლობდი, დავდიოდი. თან ყველაზე ცუდი ის იყო, რომ ფლეიტის გარდა არაფერს არ ვსწავლობდი, სოლფეჯიო, პიანო, არაფერი არ მიდოდა მას გაინტერესებდა. სოლფეჯიოზე არ დავდიოდი. და და მივსულიყავი და აი მაგ პერიოდში ზუსტად გარდაიცვალა და უკვე რომ გარდაიცვალა, მეც რაღაცა ხელი ავიღე და იმის მერე ძალიან იშვიათად ვიღებ ხელში ფლეიტას, თუ რაღაცაში დამჭირდება ან სპექტაკლში არამეში. მაგრამ მაინც გახსოვთ და უკვე. კი, როგორ არა მახსოვს. რამდენი დამოუკიდებელი ბავშვი ვიყავით ბავშვობაში? აი რა ასაკიდან გადაწყვიტეთ საკუთარი პრობლემები დამოუკიდებლად? ძალიან მალე, მე მგონი ნადრევი ასაკიდან. მე ვთვლი რომ ძალიან დამოუკიდებელი ვიყავი და ეს არის დედაჩემის დამსახურება. არასოდეს არაფერი არ აუკრძალავს ჩემთვის, ყოველთვის მზრდიდნენ თავისუფლად. და ალბათ ამან გამოიწვია, რომ რაღაცებს არ ვაკეთებდი, იმიტომ რომ იმდენად ამიხსნეს, ანუ დედაჩემი მეგობრულად მეკცევდა და არა ტუკსავდა დედასავით, რომ აქ არ წახვალ, იქ არ წახვალ. თან ყავდა ბავშვობის მეგობრები, ჩემზე ასაკით დიდი. 3-4 წელი ბავშვობაში უკვე დიდი განსხვავებაა და მინდოდა მათსავით მოქცევა და ამას არასოდეს არ მიშლიდნენ, იმიტომ რომ ახან მე პატარა ვიყავ იმაცე, ისინი რასაც აკეთებდნენ, მეც იმას ვაკეთებდი. მერე ყოველთვის მქონდა ბავშვობაში, რომ ერთი სული მქონდა 18 წელს, როდის მივახწე, რომ აი მარტო ვიცხოვრო. აჰა, მინდოდა რატომღაც მარტო ცხოვრება, დღემდე ეს ის მაქვს, რომ აი სულ მარტო ცხოვრება რა არის, მაინტერესებს. შინაგანა ძალიან დამოუკიდებელი ვარ. უბრალოდ მგონია, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, რომ შენ დამოუკიდებლად რაღაცებს გააკეთებ. და არ არის მარტივი ჩვენს ქვეყანაში, გინდათ იმდენს, რამდენსაც ჩვენ ვმუშაობთ, იმის შესაძლებლობა მაინც უნდა გქონდეს, რომ ჩვენ ვარჩინოთ ჩვენ თავი, მაგრამ ცხოვრობთ არ არის ესე. ხო, დღეს. აი, რატომ გადაწყვიტეთ, რომ მსახიობი გამოსულიყავით და იქამდე თუ სხვა რაიმე პროფესია გინდოდათ? ეს რა ცოტა უცნაური იყო, იმიტომ რომ
ჩემი ოჯახი საერთოდ მსახიობები არიან ყველა. ხო, და მიყევით ამ ტრადიციას. ხო, და თავიდან მქონდა პროტესტი, რატომღაც ნუ ეხლა როგორც უკვირდები, ბავშვური პროტესტი მქონდა, რომ არ მინდოდა და რახან მეთქი ყველა მსახიობია, მე არ გავხდები მსახიობი, თქო, ამას ვამბობდი ჩაბარების წელს, წინა წელს და ვამბობდი, რომ აკადემიაში უნდა ჩავაბარო, თქო, თუმცა საერთოდ არ ვიცი ხატვა. და ნუ ეს აღჩემებული მქონდა, რომ მე არ მინდა მსახიობობა, თქო, და ერთ დღეს რაღაც ესე მახსოვს, რომ დედაჩემის მეგობარი იყო მოსული. და სადაბარებთ მეთქი აკადემიაში მსახიობობა არ მინდა, თქო რა, ეს ეგონა რომ გავაგრძელებდიან იმას. და ერთი იგი ხოცები ლექსს წამიკითხავთ რაღაცა და ნუ რო წავიკითხე, შენ გიჟი ხوار ხარ რა აკადემია სასრაო თეატრალში უნდა ჩააბარო და რატომღაც ჩამრჩა ეს, ვიღაცამ უცებრო დაინახა რომ მე ეს შემიძლია თან შინაგანად ხო ჩუმად მინდოდა მსახიობობა ეხა უნივერსიტეტში რო სწავლობდა დედაჩემი, მაშინ დავიბადე მე და ლექციებზე მატარებდა. და იქიდან რაღაცა ის მქონდა მაინც ესე იგი რა და მე რემ გადაწყდე კარგი მეთქი ჩავაბარ ცდითქო და ამც უცებ მომიყვანა აქამდე და ბედნიერი ვარ. ბავშვური და დედა თქვენს და თქვენს შოულებს როგორ დამოკიდებულება ქონდათ ამას? ძალიან კარგი პირიქით, ძალიან კარგი. უნდოდათ რომ სამსახიობოს ჩაგებარებინათ? არა, უნდოდათ არა, არც არ უნდოდათ, არც უნდოდათ. ანუ ხოლმე რომ საკუთარ პროფესია აიღოთ. არა, იცი რა არის, მე რაც მინდოდა ის უნდოდათ რომ ამერჩია და მე დაინახეს რომ ეს მინდოდა ძალიან. თან დაინახეს ჩაბარების პერიოდში, იმიტომ რომ მანამდე ესეთ დაინტერესებული მე არაფრით არ ყოფილა. აჰა. ამანუცებ ძალიან დამაინტერესა. დაგიჭირდა სამსახიობოზე მოხვედრა? თუ მალე პირდაპირ მოეწყო? არა, პირდაპირ მოვეწყო პირველივე 90-ზე მოვეწყე. გამიჭირდა პირველი წელი ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ ძალიან მაგარ პედაგოგთან აღმოჩნდა. აი როგორ გაიხსენებ სტუდენტობის წლებს? ყველაზე კარგ წლებად გავიხსენებ იმ 4 წელიწადს ჩემს ცხოვრებაში ალბათ. რო ეს იყო ყველაზე ბედნიერი დღეები. მარტო იმიტომ, რომ ნუ იმხელა პედაგოგთან მოხვდი და ისეთ მაგარ ადამიანთან მოხვდი და ისე მასწავლა და საერთოდ ცხოვრება მასწავლა, შემიცვალა აზროვნება, როგორც მე სალომეს და არა მსახიობს და თან მსახიობიც ნუ თუ რამე ვარ მარტო მისი დამსახურება ეს შემიძლია ვთქვა თამამად. აი პირველ დროდესაც იქით სცენაზე და თუ შეგიძლიათ ის შეგრძნება გაიხსენოთ, ან პირველი სპექტაკლი, ისიც სერიოზული. ის სცენა იყო პირველი გრიბოედოვის თეატრში, როგორც მახსოვს, ბავშვობაში 13 წლის ვიყავ თუ რაღაცა. დედაჩემი თამაშობდა სახალხო სპექტაკლში. მე მგონი დიმა ღვთისია შუმა დადგა რაღაც ესე მახსოვს და მე მათამაშეს პეპი. ხო. და ნუ აი მაშინ პატარა ვიყავი და ძალიან მომეწონა მახსოვს, ძალიან მიხაროდა. და არ იყოს იგი გასაკვირი თქვენ რომ სამსახიობოზე ჩააბარეთ? არა, ხო, გასაკვირი არ იყო და მაგიტომ მინდოდა რომ არ ჩამებარებდი. ანუ ეს შინაგანი პროტესტი. ხო, გასაკვირი ყოფილიყო და მაინც ვერ მივახცია მაგას კიდე კარგად. თუ გქონდა იმე განსაკუთრებული მეთოდი, რითიც ხსნით როლს, აი რითიც ირგებთ პერსონაჟს? რა გააჩნია რა პერსონაჟია? რამოდენიმე პერსონაჟზე დამეხმარა თვითონ კონკრეტული ადამიანის პოვნა, რომელიც გავს ამ პერსონაჟს ინსტიტუტშიც და თეატრშიც. მე ვთვლი რომ ეგ ძალიან ეხმარება მსახიობს თუ იპოვი კონკრეტულ ადამიანს, რომელიც გავს შენს გმირს ძალიან. და მე ამ კონკრეტულ ადამიანს და შენს გმირს შენგან გამომდინარე ითამაშებ და არა გახდები ის, შენგან გამომდინარე რაღაცებს აწყობ. და ნუ ფიქრი რაც თავარია, რაც გვაკლია, მეც ალბათ მაკლია, ფიქრი შენს პერსონაჟზე და შენ საქმეზე. დამოკიდებულება უფრო ისეთ სერიოზული. როგორ მოხდი თავისუფალ თეატრში ამაზე რო ვისაუბრეთ? თავისუფალ თეატრში? და საერთოდ პირველი თეატრი რომელი იყო, სადაც თავისუფალში ხავდი? კი. თავისუფალ თეატრში მიმიყვანა ჩვენთან უნივერსიტეტში ან ბატონი შალვა გაწერელია გვასწავლდა და ყავდა ასისტენტები თიკო კორძაძე და მაია დობორჩკინიძე. და თიკო მიმიყვანა ერთ-ერთ სპექტაკლში, ღმერთო დაგვეფარე ჩვენ და ადამიანები არის, დღემდე ვთამაშობთ მაგ სპექტაკლს, რომ ერთი მსახიობი წავიდა რატომღაც არ ვიცი რატო. და ვიღაცას ეძებდნენ გოგოს. რა ხნის იყავით ამ პერიოდში? მაშინ ვიყავი მე-3 კურსზე. აჰა. დაახლოებით 19-18 წლის. და ეძებდნენ და თიკომ შეესთავაზა ბატონო ღთუს ჩემი თავი და კი ბატონო მოვიდეს და ესე ვითამაშე პირველი როლი იქ. და მე ნელ-ნელა უკვე ბატონმა ავთომაც დამაკავა თავის სპექტაკლებში და ასე დაიწყო. თქვენი სტუდენტი იყავით და იქ ალბათ უფრო პროფესიონალი მსახიობები დაგხვდნენ, ანუ არ იყო რაიმე დისკომფორტი? იცით რა, არანაირად არ იყო დისკომფორტი, იმდენად ისე მოგვიდგნენ. ყველას იქ ჩვენთან თეატრში რაღაც ეგეთ დამოკიდებულება ახალ მისულს სხვანაირად უდგებიან, უხსნიან, რაღაცა კეთილი დამოკიდებულება იყო თეატრიდან. ბევრი თქვენი თეატრი და ყველა მაგას ამბობს, რომ ის სხვანაირად. არ, იმიტომ რომ მართლა ესეა, არ მიყვარს რაღაცა ის ხომბე. მართლა ესეა, რაც გასაკვირია თეატრებშიც და საერთოდ სამსახურეობრივ კოლექტივში საერთოდ გასაკვირია ესეთ დამოკიდებულება. მე ყოველთვის მიკვირდა ხოლმე და აი ძალიან კარგია და ძალიან გაგვიმართლა, რომ ესეთ სიმაში ვართ.
კოლექტივში მარტივად შეიძლება თავი. ხო, თან თითქმის ყველა ნაცნობი იყო, ხვდებით, აი თიკოსთან სუ დავდიოდით სპექტაკლებზე და დობოცი ქარის და თელი სტუდენტობა სუ დავდიოდით, ხო, მე ყველა სპექტაკლს ვესწრებოდით. და აი დამოკიდებულებაც ყოველთვის ესეთი იყო, კარგი რა. სცენაზე როცა პირდაპირ ეთერში ხარ, ხო, ყოველთვის ხდება რაღაც გაუთვალისწინებელი მომენტები ხოლმე, თქვენ თუ ქონიათ ისეთი რაღაც. კი, სცენაზე ხშირად ქონია ეგეთ რაღაცები ხოლმე, აი განსაკუთრებით მაშინ, როცა მაყურებელიც ხდება, რომ ხდება ეს და მაყურებელიც და მსახიობებიც ერთნაირად რო იცინიან, ვაფშე შეცდომაზე ან რაღაცაზე. აი ხო, რა იხსენებით ერთ? ერთი, ნუ ერთი იყო, რომ აი ამ სპექტაკლში მერთოში ბოლო ფინალური მთელი სპექტაკლი არის, რომ მე ვარ ორსულად და მე აბორტს არ გავიკეთებ და ჩემი მშობლები მაძალებენ აბორტის გაკეთებას და ნუ როგორც იქნა გავაჩემ ბავშვს და ფინალური სცენარი მშობლები ჩემი ქმარის ხედან გარდიქ და მეძახიან რომ უნდა გამოვიდე და მეძახის დედა ჩემი ვითან და გამოვდივარ და რას აკეთებ და რას ვაკეთებ მე ბავშვს ამარი თურმე ბავშვი დამავიწყდა რომ შევიყვანო ფაინე ბავშვი ფეთქი და შეუფრუნდი შევარდი ჟივით გამოვარ და რო გამოვედი მთელი დარბაზი და აი ყველა ის ვერ გავჩერდით ანუ ვიცინოდი ნუ ეხ როგორ უნდა გაჩერდე აი მის მოყვებელი მიხვდა ხო ეს კენო ბუდელენ კარგი ხო და აი მე მგონია რომ ყველაზე გემრიელი სიცილია ეს ჯანსაღი გემრიელი სიცილი როცა გეცინება ვისაუბრეთ შუა ქალაქზე ანუ ალბათ ფართო მაყურებელმა აქედან გაგიცნოთ ყველაზე მეტად აი როგორ მოხდით შუა ქალაქში მეორე ასისტენტმა მიფიქანა ბაია დობორჩკინიძე, ზეძებდნენ თუმე მიტანის მას და წამოდია ნახეო განახებ. ანუ დამინახკოხინ რომ ნახა. კარგიო, მე სახელსაც უცებ ეგ მოხდა, რა დავარქოთ, რა დავარქოთ, მიკოხი მეკითხება რა ქვია, სალომე მეთქე, ხო, დავტო, სალომე არ უყავს ისედაც შუა ქალაქში და ნუ ესე მოხდი, 3-4 წელი ვიყავ შუა ქალაქში. მესამე კურსზე თუ, ხო, მესამე კურსზე ვიყავ მაგ, მანდაც რომ მოხდი, ანუ თეატრშიც და ტელევიზიაშიც ორივეგან მესამე კურსზე მოხდი უცებ. როგორც ვიცი, ეს უბრალოდ იმ როლზე ძალიან ბევრი ადამიანი გასინჯეს. ხო, რაღაც პრობლემატური იყო. გოგო იყო, როგორც ვიცი, მეც ხო მანამდე ბევრი გოგო იყო. მე როგორ ფიქრობთ, ამ მაგარჩი ეს თქვენ მაინც და მაინც? არ ვიცი, მართლა არ ვიცი, მაგას ვერ ხვდები. აი, თავიდან ალბათ ნუ ხა თეატრის და ტელევიზიის სპეციფიკა ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. თავიდან ნერვიულობდით ჩაწერებს. აი, რა განსხვავება? იცით, თავ ნერვიულობდი, მაგრამ დამეხმარა თავიდან ის, რომ მქონდა ხანდახან საერთოდ მქონდა ტექსტი, ხანდახან ერთი სიტყვა, ან ორი სიტყვა მქონდა და მე როგორ ტექსტმაც რომ იმატა, უკვე შეჩეული ვიყავი სიტუაციას, უკვე ხვდებოდი რა ხდება, როგორი სიტუაცია, იმათი მხოლოდ ტექსტები მქონდათ და უკვე აი ალგორო აუღე უკვე ისე ძალიან აღარ ასე რომ შუა ქალაქის ნერვიულობა ესე არ მახსოვს. იმიტომ რომ თავიდან ისე ვიყავი. და მე შეიძლება ორივეს გამოცდილება გაქვთ. აი თქვენი უფრო რომელია? დე სპექტაკლი თუ? იცით რა ესე ვერ იმას ვიზამ, იმიტომ რომ ორივე. ორივე. ხო აი ორივე გააჩნია რა კეთდება იქაც და იქაც. აჰა. თორე ხა ტელევიზიაში რო ძალიან მაგარი რაღაც კეთდება. იგივენაირად სიამოვნება როგორც თეატრში ძალიან მაგარი სპექტაკლი იდგმა. უბრალოდ თეატრზე გაქვს რომ ძალიან ცოცხალია თეატრი. იმ წამს ხდება, ეხლა როგორც ჩვენ აქ რაღაც უცებ შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ პირდაპირ ეთერში ვართ. თეატრშიც აი უცებ რაღაცა შეიძლება ისეთი მოგივიდეს იმ წამს, რომ აი ეს ეხა აი მამა სპექტაკლში ესქნა, იმ სპექტაკლში ისქნა და აი ეგ უფრო იმას გიშვება რა. კარგია, ეგ უფრო სტიმულია, თორე ისე ორივე ძალიან სასიამოვნოა. თავიდან როდის გააცნობიერეთ რომ აი რო გადიოდით ქუჩაში ხალხი ცნობოდათ და როგორ მიიღეთ ეს ალბათ შეხალხი სალომე რომ ესმოდა უცებ სალომე სალომე და ვერ ხვდებოდი თავიდან რომ ანუ შუა ქალაქიდან მალევე მე ესე ძალიან არ მიმიღია როგორც ვიღაცა აი ალბათ მესამე კურსელი სხვანაირად მიიღებდა არ ვიცი რატო დამემართა ეს მაგრამ რაღაცა იმათ არ მიმიღია რომ აი მორჩამე პიქს მივახციე თან მაშინ შუა ქალაქი იყო ყველაზე ცნობილი სერიალი და ყველაზე პოპულარული მესამე კურსელისთვის ისეთი კარგი რაღაც იყო, ძალიან ძალიან კარგი იყო ჩემთვის, მაგრამ ყოველთვის ის მქონდა, რომ ნუ ეს არის დასაწყისი, ჩემთვის კარიერის დასაწყისია და არა პიკი, რომ მორჩა მე გადავდო თეატრალური ის გადავდო და მორჩა. უნივერსიტეტშიც ისე დავდიოდი, როგორც უნდა მევლო. ყოველთვისე ვაკეთებდი, იმიტომ რომ მომავალზე ვფიქრობდი და არა იმ წამს რაც ხდებოდა. აი, მე უცებ ქუჩაში რომ სალმე სალმე მესმოდა, მე ვიღაცები მაჩერებდნენ რაღაცა. ვა, მეთქი ну ай макетан ра тор дитат კი სასიამოვნო გრძნობა ძალიან მაგრამ ცოტა ის არის მაინც გუნავს იმიტომ რომ უცებ ხვდები რომ არ გაქვს შენი საკუთარი პატარა უდრო ადგილი ხო სადაც გაჩერე იმიტომ რომ რაღაცა თავისუფლება მაინც დამაკარგინა რაც მქონდა სანამ ესეთი ის იქნებოდი რა გამოცდილება მოგცა შუა ქალაქმა შუა ქალაქმა მომცა ის გამოცდილება რომ
პირველ რიგში ალბათ ის რომ ვისწავლე კამერებთან ურთიერთობა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მსახიობისთვის და სამწუხაროდ თეატრალურში არასწავლიან. ჩვენ ვართ კინოს და თეატრის მსახიობები, მაგრამ ჩვენთვის კინო არ გვსწავლებიათ. Ну, ეს არ ვიცი, ცუდად არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ არ ვიცი რის სიბრალია, ვის სიბრალია, მაგრამ ჩვენ კინოს არ გვასწავლიან. Да, и магис გამოცდილება მომცა და ყველაზე ცუდი ის არის, რომ გთხოვენ ამ დროს კინოს, როცა მიდიხარ გინდაც კასტინგზე, გინდაც კინო გადაღებაზე, სულ მესმის, რომ ძალიან თეატრალურად თამაშობენ ესენი ვინ არიან ამ კინოშნიკების დამოკიდებულება თეატრის მიმართ ეგ არის. ხო, რა თქმა. Имас არის თვალისწინებენ, რომ ამ სტუდენტებს, ამ ბავშვებს, ან ამ მსახიობებს არასწავლიან კინოს. მოდით გააკეთეთ ისეთი რაღაც ჩამოაყალიბეთ თქვენს, ასწავლეთ კინო და მე მოთხოვეთ იმათ, რომ არი თამაშონ ესე თეატრალურად. აი ეს გამოცდილება დამიტოვა და ძალიან გამიმართლა მაგაში. იმიტომ რომ მაშინ მე ვერ ვისწავლიდი კამერასთან ურთიერთობას. გაცემის პირველი ნაწილი დაასრულს მეუახლოვდა ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით არ გადართათ. ძირფესი ტელემოყურებლებო ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარია მსახიობი სალომე ჯოლოხაძე. ისიც რა მინდა ვისაუბროთ მინდა ქართულ თეატრზე. აი როგორ ფიქრობთ რა არის გამოსასწორებელი? ვაი მე ზან ისეთი რთულ თემა და დიდი თემა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბევრი რაღაც არის გამოსასწორებელი ჩემი აზრით, მაგრამ ვერ ხვდები ვისი ბრალია რაც არის გამოსასწორებელი. და რა არის გამოსასწორებელი მაინც? აი რა არ მოგწონთ რა? და აი ვერ ხსნი ესე ხვდებით, მაშინ ძალიან ვრცლად უნდა ვისაუბრო, თუნდა თან ესე მე მარტო არ უნდა ვისაუბრო, ვინც არის იმის წარმომადგენელი ისიც უნდა იყოს იქ, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაც ისულელებ თქვა და მისი ბრალი არ იყოს, მაგრამ მე როცა რაღაცნაირად გაჩერებულია თითქოს ერთ ადგილას. ეს რო იყოს სხვა დრო, როცა ჩვენ სხვა ის არ გვაქვს სფეროებს, რა ქვია, არ გვაქვს რომ დავნახოთ სხვა რაღაცეები, სოფლიოში რა ხდება, რა არის, ან გემოვნება უკვე სხვა გვაქვს ჩვენ. ცოტა თეატრი უკვე გახდა, ყოველთვის ამბობდა ჩემი პედაგოგი, რომ თეატრი არის სასწაული, იქ თუ რაღაც განსაკუთრებული არ ხდება, მაშინ არ არის საჭირო. ჩვენთან უკვე განსაკუთრებულს ძალიან იშვიათად ნახავ. ყველა იმას აკეთებს, რომ აი არის რა, აი მიხედი, ნახეთ, გამოხეთ. ძალიან იშვიათად დამრჩენი აი რაღაცა დიდი შთაბეჭდილება ჩვენ სპექტაკლს. არა და გვაქვს ამის შესაძლებლობა, მგონია რომ გვაქვს, ნუ ქონდა ყოველ შემთხვევაში. და ეხა ვეღა შეიძლება იმიტომაც რომ ჩვენ სხვა რაღაცებს რომ ნახულობთ ამდენი შესაძლებლობა არ გვაქვს. ეს რაღაცას იმას გვიშვება რა, ვკეტავს, იმიტომ რომ ჩვენთან არც ფინანსები არ არის, არც სცენა ამხელა შესაძლებლობას არ იძლევა. ნუ ტექნოლოგიურ განვითარებას. ტექნოლოგიურადაც არ ვართ განვითარებულები და არც განვითარებულები არ ვართ არც განათლებით ალბათ, იმიტომ რომ ნუ ბევრი ფაქტორია ძალიან, ძალიან დიდი მუშაობა იმისთვის საჭირო, რომ დღეს თეატრი ფეხზე დადგეს. ძალიან იშვიათად ხდება, როცა არის ძალიან კარგი სპექტაკლი. სამწუხაროდ ძალიან მინდა რომ პირიქით იყოს. მინდა რომ ბევრი სტუდენტი, თამამი სტუდენტი წამოვიდეს და აკეთოს ბევრი ახალი რაღაც. იმიტომ რომ ყოველთვის ახალი რაღაც ჭირდება თეატრში ცოცხლისთვის და არა ის, რაც უკვე გააკეთეს და დღესაც შენიგივე ეს აკეთებ და კიდე ყოველს ძა რაც არ მომწონს, ძალიან ბევრჯერ მინახავს ისეთ სპექტაკლები, რასაც მე ჩვეულებრივად დავჭდები და წავიკითხავ იგივე ნაწარმოებს წიგნს. ჩემთვის უფრო შევიქმნი მყუდრო გარემოს და ჩემი ფანტაზია უფრო გაცდება, ვიდრე მის ფანტაზიას, რატო უყურო მე, როცა ზუსტად იგივე ტექსტებს, ზუსტად იგივენაირად ლაპარაკობენ, როგორც წერია წიგნში ან პიესაში. ნუ აი ეს არ მომწონს. თუ რეჟისორის ხედვა მე ვერ დავინახე სხვანაირი, მაშინ რა საჭიროა იმის დადგმა? მაშინ დავჭდები ან კინოს უყურებ, ან მე თვითონ წავიკითხავ. აი ბევრი პრობლემა ეს ახლა უაზროდ გამოდის ესე სიდათ ლაპარაკი არ ხო აი რთულია. აა ვახსენეთ მომავალი თაობებს და ახსენეთ მომავალი თაობებს რომ სტუდიაში ასწავლით. აი ამაზე რომ ვისაუბროთ. სტუდიაში ვასწავლი ეცეტერა არის სტუდია თეატრალური. გახსნეს თავადრე გახსნეს მაია დობორჯგინძე, მარიამ ჯოლოკონ და ქეთა ლორთქიფანიძე. მე ხა მარიამი დარჩა უკვე მარტო მე მგონი, იმიტომ რომ დობო დაორსულ და ქეთასაც რაღაც პრობლემა მქონდა და აა, ნაისა ვასწავლეთ რამოდენიმე პედაგოგი ახალგაზრდა თეატრიდან, უფრო ძირითადად თეატრიდან მარიამა წაგვიყვანა და ყოველთვის ვსწავლობ. იცი რა, დააწყებულია 4 წლიდან, მე მგონი და აბიტურიენტებამდე. დაჟე რამოდენიმე მოსულა უკვე აბიტურიენტიც აღარ იყო, უბრალოდ უნდა და სწავლა. ზოგი აბარებს, ზოგი არაბარებს, მარტო იმისთვის არ არის რომ უნდა ჩააბარონ მაინც და მაინც, მაგრამ ძალიან ბევრმა ჩააბარა და ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაცა ისე ვასწავლო, აუხსნა ეხლა მაგალითად დიდების ჯგუფს თან მაქვს რეპეტიციები ხოლმე და აი წინა რეპეტიციაც რაღაცა ისეთი ნაყოფიერი ქონდა, რაღაცეებზე ველაპარაკეთ, უხსნით, სხვანაირად ვცდილობ რომ მიუდგე ისე როგორც მე მინდა რომ მომიდგეს ვიღაცა.
ხო, ეს ალბათ ყველაზე კარგია, რომ თანაბარი ასაკი რო გაქვთ თითქოს. ხო, ეგეც კარგია, თანაბარი ასაკი არა, ასაკს მე მგონი თეატრში ასაკი და ხელოვნებაში ასაკი არ არსებობს. ჩემი პედაგოგი 85 წლის იყო, 83 წლის და უცებ ისეთი პატარა ხდებოდა ჩვენთან, რომ ვერ შეატყობდი, იმიტომ რომ მართლა არ აქვს ხელოვნებას ასაკი. მთავარია შენი ცნობიერება, შენი აზროვნება და შენი განვითარება. აქ ასაკს უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. არასოდეს ხელოვნება არ მოძველდება. შენ თუ მიყევი დროს და შენ ხელოვნებას მიყევი, მაშინ არ მოძველდები არასოდეს. როგორი თაობა მოდის ეს აბიტურიენტების თაობა ყველაზე მეტად ალბათ რომლებაც შემდეგ სცენებზე უნდა ჩაანაცვლოს? არ ვიცი, ჩვენთან არ ვიცი, სტუდიაში ძალიან კარგი ბავშვები ყავს მართლა. აი ამ ჯგუფით მართლა ვამაყობ, ძალიან კარგები არიან, თუნდაც სხვა აი სხვა რაღაცებზეც კარგად ფიქრობენ, აქვთ თავიანთი პროტესტები. მე არ მიყვარს ადამიანი, რომელსაც არ აქვს პროტესტი რაღაცის მიმართ. მითუმეტეს ბავშვები, ესეთი ბავშვები. არ არიან აი ესეთი ჩვეულებრივი ბავშვები, რასაც უყურებ და ყოველთვის ვეხვეწები ხოლმე, ნუ ხართ ისეთები, როგორებიც არიან სხვები. ჩვენს ქვეყანაში რატომღაც ტენდენცია, რომ ყველა უნდა იყოს ერთნაირი, ერთი ფერის, კიდაც უკვე შემოვიდა რაღაც ფერები, წითელი, ყვითელი, მაგრამ ეხა უკვე რატომღაც ყველა წითელი და ყვითელი უნდა გახდეს და რატო ვერ ხვდები? უცებ რომ შავს დაინახავენ, ეხლა უკვე შავი გახდა რატომღაც სხვანაირი. ის უნდა გაციონ და რაღაცა ის გაახატონ და არ არის. მე რა ისინი კომპლექსდებიან და ვეღარ ახდენენ თავიანთ თავის რეალიზებას და ამას ვასწავლი კი არ ვცდილობ რა უხსნა რომ თქვენ თქვენი მე პირადი შეხედულებები არ უნდა დაკარგოთ, თქვენ უნდა მიაწვეთ ყველაფერს. თუნდაც მცდარი იყოს, ეხა შეიძლება მე მცდარი დამოკიდებულება მაქვს, 28 წლის ვარ ჯერ. და არ ვიცი, მე ალბათ კიდე შემეცვლება, როგორც 10 წლის წინ სხვანაირად ვფიქრობდი და მინდა რომ აი ესენი რაღაცები იმას ვქნა, რაც მე გავიარე და რაც მე ვერ დავაფიქსირე მაშინ იმას აქში. და რაღაცა კარგი იქნება, ცოტა რომ გამოუფხიზლდეთ ალბათ, რა, რომ ყველა ადამიანი არის ინდივიდუალური. ჩვენ თუ ერთმანეთს დავემსგავსეთ, მაშინ რა აზრი აქვს ცხოვრებას? რა თქმა უნდა. როგორი მაყურებელია საქართველოში, როგორ ფიქრობთ თქვენ? ერთ ზოგადად ალბათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ გიჩქებათ მაყურებელი. მაგრამ ალბათ უფრო კარგი. ამბობენ რომ ყველაზე კრიტიკულიაო ქართველი. კრიტიკული კარგი, კრიტიკული მაყურებელი არის, მაგრამ აქვს მაგის შესაძლებლობა რომ იყოს კრიტიკული ჩემი აზრით. მე ალბათ მე ყველაზე კრიტიკული ვარ სამწუხაროდ. რავი, ნორმალური მაყურებელია, იცით? ვე აი არ ვიცი, ზოგ სპექტაკლებზე ისეთი მაყურებელი მოდის და უბრალოდ მე არ მომწონს, აი აქაც ეგ პრობლემაა, რომ ერთი რაღაცა თუ მოეწონა ვიღაცას და ამაზე შენ თქვი, რომ არ არის კარგი. ამის განატეხავენ ისეთ ამბავს, რომ რახან ყველას მოწონს, შენც და მოგეწონა ამ პირიქით. და აი ეს არ მიყვარს. ალბათ მარტო საქართველოში არ ხდება ეს, ალბათ ყველგან არის ეს საკუთარი დამოკიდებულება უნდა ქონდეს. ხო, რაღაცა ერთიანობას მოითხოვენ ყველაფერში, არა და ყველა თალ-თალკე ვართ და რატო უნდა ვიყო მე შენნაირი ან შენ ჩემნაირი ვერ ხვდები. ისევე როგორც რაღაც სპექტაკლი მე მომწონს და შენ არ მოგწონს, მე ჩემ გემოვნებაში ამას ხედავ, შენ ამას. ჩაულებრივი ამბავი, ამაზე კამათი არ არის საჭირო. თუ გიყვართ კითხვა და თქვენი საყვარელი წიგნი რომელია? მიყვარს, მაგრამ ძალიან გამეხარდებოდა უფრო რომ ყარებოდა, გინდაც ბავშვობაში, გინდაც ეხლა. ეხლაც აი რაღაცნაირი დრო მოვიდა, თითქოს დრო არ გრჩება, აი. ხო, ტექნოლოგიების პერიოდი. ტექნოლოგიაზეც არ არის, აი ვერ ხვდები რატო ხანდახან არის ხოლმე, რომ აი რაღაც დრო მაქვს, მაგრამ წიგნი შეიძლება არ არის ხანდახან პირიქით. ეხლა ზაფხულზე და იმაზე არ ვლაპარაკობ, მაგრამ აი ყოველდღიურობაში რატომღაც შემოვიდა ეს, რომ აღარ გვაქვს მის დრო, რომ ვიკითხოთ უფრო მეტი. გასაგებია რომ ვკითხულობთ, მაგრამ მე უფრო მეც დავიკითხავდი დიდი სიამოვნებით. რა ჟანრის წიგნები მოგწონთ? Ну, ძალიან მიყვარს კლასიკა, ძალიან მიყვარს. მაგას უდავთ და დეტექტივებზე ვგიჟდები, რა თქმა უნდა, ბავშვობიდან ძალიან მიყვარს დეტექტივები. შერლოკ ჰომსზე ვგიჟდები, რა, აი რა ვქნა, ძალიან მიყვარს ბავშვობიდან ძალიან. აბსოლუტურად კეთახმებით, არაფერი არ მოიქნებდა, მეც ისე ვფიქრობ. როგორ თვლით, როგორი პიროვნება ხართ? აი მარტივია თქვენი გაგება? რა, უბრალოდ არა. რთულია. მე როგორც მივხვდი ადრე, მეგონა რომ ძალიან მარტივი გასაგები ვიყავი, იმიტომ რომ თან ვამბობ ყველაფერს პირდაპირ. ნელ-ნელა ვაფიქსირებ ხოლმე რაღაცებს, როცა ასაკში შევედი, ადრე არ ფიქრობდი ამდენს ამაზე და ხა მივხვდი რომ რთულია ჩემი გაგება, იმიტომ რომ რაღაცებს როცა ვამბობ პირდაპირ არ ესმით, რატო ვფიქრობ ესე და მეტყობა სხვანაირი ვარ, არ ვიცი, აი ვერ ვხვდები მე თვითონაც, იმიტომ ბევრის გამსმენია, უ ეს რანაირია, ეს უ იმაზე სუ პროტესტი აქვს რა ყველაფერზე, რა უ ყველაფერზე იმაშვება რა და ნუ რა ვქნა ეხა პროტესტს რაც არ მომწონს იმაზე ყოველთვის მექნება პროტესტი და ალბათ საკუთარი ინდივიდუალიზმის გამოვლენაზე როდესაც ალბათ ხო და ეს მქონდა ბავშვობიდანვე, სუ ის მქონდა რომ რაღაცაზე ვამბობდი ჩემ აზრს,
მე ალბათ რაღაც პერიოდი აღარ მომობდი, იმიტომ რომ რაღაცამ დამჩაგრა ალბათ გარემომ. და ისევ რომ ყველა ასაკში შევედი და ცნობიერება ჩამომიყალიბ და ეხა ისევ დავიწყე, რომ მე მაქვს ჩემი აზრი, გასაგებია რომ ცდარი შეიძლება მქონდეს, მაგრამ მოდი ეხა დღეს მე ვიტყვი და შენ ამიხსენი მე რატო არა და მე შენ აზრს გავითვალისწინებ, მე წავალ გადავამოწმებ იმ ინფორმაციას ან რაღაცას და შევიცვლი. მე საკამათოდ არასოდეს არ ამბობ ხოლმე, უბრალოდ ამბობ რომ ეს მე მგონია ესე. და თუ არ არის ამიხსენი და დაგიჯერებ. თუ დასაჯერებლად ამიხსენ და თუ შენს ჩემნაირად იცი, რაც მე თუ არ ვიცი კარგად და ესე უბრალოდ მეკამათები, მაშინ ვერ დავუყვები. რა თქმა უნდა, არგუმენტის გარეშე ვერც და ამით ვერავის. რომელია თქვენი ყველაზე საყვარელი როლი? ძალიან ბევრი როლი გაქვთ შესრულებული. აი, თქვენ რომელს გამოარჩიეთ ყველაზე მეტად, რომელი მოირგეთ ყველაზე კარგად? ვა, როლი რომელია ყველაზე საყვარელი? აუ, არ ვიცი, ყველა მიყვარს ძალიან. მაგრამ ნუ გამოვარჩევდი ალბათ ეხლა რიჩარდში მარგარეტის როლს, იმიტომ რომ ამან რაღაცა ერთი ეტაპი მასქნა ჩემს ცხოვრებაში, თამაშა დიდი, იმიტომ რომ სხვანაირად დაინახეს ჩემ, სხვანაირად დამინახა თვითონ თეატრში ცხოვრება და მეც ალბათ რაღაც და ის რაც ლეგენდათ მესმოდა, უცებ რეალობა გახდა, რომ პატარა როლსაც შეუძლია რაღაცა გააკეთოს შენ ცხოვრებაში. აი, ეგ მაინტერესებს ზუსტად ეს კითხვა, მაგრამ აი მაგის ამბობს ზუსტად მსახიობები, რომ აი დიდი როლი, პატარა როლი არ აქვს მნიშვნელობა მსახიობისთვის. აი თქვენ ამაზე რას ფიქრობთ? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, დიდი როლი გაქვს თუ პატარა. შენ როცა გაქვს პატარა როლი, გაქვს პატარა შესაძლებლობა, რომ გააკეთო კარგი რაღაც. როცა გაქვს დიდი როლი, გაქვს მეტი შესაძლებლობა, რომ ბევრი სცენები გაქვს, ამ სცენაში რაღაც შეიძლება დაიწყო და არაფერი და უცებ ფინალში ან სადღაც რაღაცა ისეთი გააკეთა, რომ ხალხმა თქვას, რომ არა, მაგრამ ითამაშა. და როცა გაქვს ერთი სცენა 3 საათიან სპექტაკლში, მან გეძლევა ანუ ყველაფერი უნდა ჩაყარო მასში. უცებ უნდა გააკეთო და მე რომ დასამახსოვრ რა არის მსახიობობა, ხო? კარგად შესრულებული როლი რა არის, რომ დაიმახსოვროს მეყურებელმა. და ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პატარა როლი გაქვს თუ არ დიდი. უბრალოდ თუ იფიქრებ, თუ შენ ამ შენს როლში კარგად გაერკვევი, გამოგივარ რა. ძალიან ზუსტად 5 წუთიანი სცენა მაქვს რიჩარდში, მაგრამ გამომივიდა თურმე. მაგრამ ესე შეცვალა თქვენი. თურმე გამოვიდა ხო და ამიტომ მე ვთვლი რომ უნდა იფიქრო, უნდა მიუდგე ძალიან სერიოზულად შენს საქმეს. ხო, ფიქრი ამ პროფესიაში ყველაზე. ამ პროფესიას, მითუმეტეს ამ პროფესიას, უნდა მიუდგე ძალიან სერიოზულად. ყველაზე დიდი სიგიჟე თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ, რაც ცხოვრებაში ჩაგიტენიათ? აი, მაგას ვერ ვიხსენებ, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც ჩვენ ბავშვობაში ვაკეთებდით, სანამ თეატრალურში ჩავაბარებდი, ყველაფერს ეძახდნენ სიგიჟეს, რატომღაც რომელიც იყო ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივი, ჩვენ ბავშვობის მეგობრებს გულისხმობ, ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იყო, კიდაც ის, რომ ვიცვამდით მამაჩვენების და დედაჩვენების ტანსაცმელი, მე მეცვა ჩემი მეგობრის მამის ტანსაცმელი ჯინსები, რომელიც იყო ძალიან დიდი კაცი, ეს ტრიბიანი კაცი იყო. მისი პიჯაკი საროჩი რაღაც ქუდი სათვალე, მას დედამისის რაღაცნაირი საცო და ესე დავდიოდით ქუჩაში, რაღაც ტიპაჟებს ვქმნიდით სულ, ან არ ასე მუშაობდი საკუთარ თავზე? არა, იცი რა, მაშინ არასდროს არ მქონია რომ მე მსახიობი უნდა ვიყო. უბრალოდ აი ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი გართობის ზუსტი, ანუ აი ესე ვერთობოდით, ჩვენ ამით ვერთობოდით, როცა ყოველი ჩვენი სახლიდან გასვლა ყოველ დღე იყო, რომ რაღაცა უნდა მომხდარიყო იმ დღეს. ვაჩერებდით მაგალითად სამარშუტო ტაქსს, ვაჩერებდით ცალ-ცალკე და მერე სათითაოდ, ანუ ხო ეგონა ხალხს, რომ სხვა არ ვიცნობდით ერთმანეთს და უცებ ერთდროულად ვიცხებდით ან სიმღერას, ან ხველებს. აი რაღაცა ისეთი ხდებოდა სულ და ამას ეძახდნენ სიგიჟეს და აუ რა გიჟები ხართ და თქვენ რაღაცა და ეს ჩვენთვის იყო ძალიან ჩვეულებრივი. ხო, რა თქმა უნდა, ხალხის რეაქცია და ამით ვერთობოდით, თაღონ ის უზრდელობაში არასდროს არ გადავდიოდა, ეგ არ მიყვარს უზრდელობა და აი რაღაცა ჯანსაღი იუმორი, ჯანსაღი გართობა ბავშვებ, ის არ მქონია არასოდეს, რომ აი ბავშვებს ვისხედით სულ და ვჭორავდით რაღაც პირიქით, რაღაც დიდი კამერა მქონდა მახსოვს მამაჩი, მამაჩუქა, აი ამ ხელა კამერა დიდი ელემენტი და ამით დავდიოდით და ფილმებს ვიღებდით, ან ინტერვიუებს ვიღებდით სულ. აი რაღაც ეგეთ გართობა მქონდა და სიგიჟე, თელიანად სიგიჟე იყო ჩემი ბავშვობა. ალბათ ელენ დაკავებული ხართ, როგორ ატარებ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს ვატარებ ჩემ საყვარელ მეგობრებს და ახლობლებს და ადამიანებს ნახულობ. სახლში ვარ, რაღაცებს ვცდილობ რაღაც ინფორმაციები გავიგო, რაღაცები ნახო ახალი. მამაში. რა როლს შეასრულებდი ძალიან დიდი სიამოვნებით, თუ გაქვთ ამაზე ნაფიქრი? დიდი სიამოვნებით შევასრულებს. კონკრეტულად არ მაქვს ოცნებად, მაქვს ცეული, რომ კაცის როლი ვითამაშო. ოღონდ ისე არა, რომ აი ქალი თამაშობს კაცს. აი კაცის. კაცის როლი მინდა რატომღაც ძალიან დიდი ხანია, რომ აი
ჰამლეტზე და იმაზე, ანუ აი კაცი რომ უნდა ვითამაშო და არა ქალკაცა. აი რაღაცა კაცის როლს თამაშობ. ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო ნოტულად. აი თქვენი საოცნება მარშრუტი ან საოცნება ქვეყანა თუ აი რომელი ქვეყანა სოფლი. არ მაქვს ესე კონკრეტულად. სოფლიოს მოვივლიდი დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ვთვლი რომ მაგაზე დიდ გამოცდილებას არაფერში არასოდეს არ მიიღებ და უნდა ყველაფერი უნდა ნახო ესე რომ დაუკვირდე. ძალიან მარტივია თითქოს, იმიტომ რომ ყველა ერთ დედამიწაზე, ერთ პატარა მრგვალ რაღაცაზე ცხოვრობთ. ეს რო დაუკვირდე. საერთოდ შორს რო წავიდეთ, არ მესმის რატო არსებობს ეს საზღვრები, იმიტომ რომ მე ცხოვა აქ დავიბადე. რატო ის საზღვრავენ არ ვიცი, მაგრამ ნუ კარგი ჩასაზღვრულია, რა ვქნათ, მაგრამ ყველაფერი მაინტერესებს თავისი ყველანაირი კუთხეებით. აი უფრო ისეთი ის მიზიდა საფრანგეთის პატარა სოფლები, იტალიის პატარა სოფლები, რაღაცების ის მინდა რა ნახვა, რაც ისე ეს ეროვნული სულის კვეთები ჩვენს ყველა რაღაცების ნახვა მინდა ძალიან. და გრანდიოზული და ნიუ-იორკის ნახვა. მაგით ზღუდავენ ალბათ უბრალოდ, იმიტომ რომ ყველას თავისი რაღაც განსხვავებული. კი, არა, ეგ მესმის ხო, მაგრამ აი რაღაც თავისუფლება მინდა რომ ესე ფოსიარული ყველგან. ისე მოძი საზღული არეალი ხო. რამდენად ოპტიმისტი ხარ ცხოვრებაში? არ ვიცი, ალბათ უფრო ვიყავი ვიდრე ახლა ვარ. ცხოვრებამ განაპირობა ასაკის მეტებასთან ერთად. კი, კი, აი ასაკი ძალიან თურმე ადრე რომ ეკონა რომ ასაკი არ ფსარშვება, თურმე ვერ შვება. მე ვუდო რომ ეხა გავა მე ეხა 30 წლამდე მაქვს დრო, არ არის ესე. რატო ჩვენ მე წლის როცა ხარ პირიქით ის გაქვს, მიდი გააკეთე, ეხლა გააკეთე, ეხლა ცხოვრობ. რა ვიცი მე იქნებ 2 წელიწადში აღარ ვიყვან. მერე და იქაროს მაგა. ხო, ანუ არასოდეს არ არის ისე რომ აი დრო მაქვს, არ მაქვს დრო. ну დღეს ისეთი პერიოდია რომ არავის არ არის. არავის არ გვაქვს დრო. უნდა გამოვიყენოთ ის რაც აი ახლა გვაქვს. ჩვენ გადაცემათ ასრულ მივახვალ და სამომავლო გეგმებზე მინდა რომ ვისაუბროთ. რა ჯერჯერობით არ ვიცი სამომავლო გეგმები, აი ახლა დავამთ აი ჩვენთან ისე იგმეო ხოლმე წელიწადში ორი პრემიერა გამოდის და ჯერჯერობით აი ახლა ჯერ კიდევ ახალია ცხენები ჩვენთვის, ახლა სპექტაკლი ჯერ კიდევ ახალია და ესე იმაშობთ ალბათ, ну მალე რაღაცას დავიწყებთ. მე წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გაჩვენეთ გადაცემაში მობრძანებისთვის. თქვენ კი უყურებთ გადაცემას არქის სტუმარი, მე მისი წამყვანი მარიამ ჩიქოვანი გახდით მომავალ შეხვედრამდე.